რესტორანში რო ჩავიდოდით და ერთ ორ სიმღერას უმღეროდით, პატარა სტიპენდიის ფული თქონდა, დანარჩენი ღვინოები მოდიოდა, აღარ უნდა დაგარიგოთ. ესეც დაამკვიდრა ბატონმა ზურაბმა და იმის მერე დაიწყო. მე არ მინდა გამიგზელდეს სიტყვა და შეგაწუხოთ, მაგრამ მადლობა უნდა ვთქვა, მინდა ვთქვა ამ კაცს. სული თადაგულით მინდა მოვეფერო ჩემს ბატონ ზურაბს, ჩემს უსაყვარლეს კაცს და ვთქვა გულწრფელი მადლობა იმისთვის, რაც მან გააკეთა. ხალხურ სიმღერაში ხომ და პროფესიულ მუსიკაში გუნდის ხელმძღვანელი ხო, აგერ ოჯახი, ჩიქოვანების ოჯახი, არაჩვეულებრივი. ეს არის გენეტიკით, აი დაჯილდოებული ღმერთის მიერ დაჯილდოებული ესეთი ოჯახი და ოჯახში ასეთი გუნდი ყავდა. შემდეგ სხვა სპეციალობა ჰქონდა და იქ გასაგებია თავისი კვალი დამშია, მე მეორე მხარეს არ შევეხები, იმიტომ რომ ვიცი მარტო ეს ძალიან დიდი პიროვნება იყო, იმ საქმეში ძალიან დიდი წვლილი აქვს. მოკლედ ზურაბ ჩიქოვანი იყო ნამდვილი მოღვაწე, რომელიც აკეთებდა უდიდეს საქმეს, როგორც ერთი სპეციალობით, ასე მეორე სპეციალობით. მე მიესალმები და მინდა სიყვარულით მოიგონო, მაგრამ ერთი რამეს უნდა გაუსვა ხაზი. ზურაბ ჩიქოვანი ჩემი სტარიენბერაძის, ჩემი ვანოს და სხვების, ვინც აქ არ არიან, გულშია. მე არ ჭირდება არანაირი მემორიალური დაფა. მე ყოველთვის გურავს ზურაბ ჩიქოვანი აქ ამყავს, მაგრამ აი ამ დაფას რო გახსნიან, ახალგაზრდება უნდა ნახონ ის. რომ გამოვილიან, შეხედავენ უნდა თქვან, რომ რა კაცი ყოფილა და რა კაცი ყოფილა, აი ამისთვის ისტორია სჭირდება. თორა ჩვენ მართლა ვიცით ყველაფერი. ამიტომ მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს იხსნება ეს დაფა და იხსნება სწორედ მომავალ თაობისათვის სამაგალითოდ და მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ კეთილი საქმის ასეთ დაგვირგვინებაში. მადლობთ.